მოგესალმებით ძვირფას ტელემაყურებლებო. დღეს ჩვენ კვლავ ხვდებით ერთმანეთს გადაცემაში ბიზნესის დრო. დღეს საუბარი გვექნება ტრანსპორტის შესახებ. სტუმრად სტუდიაში მოვიწვიეთ ბატონი გოგიტა ქერქაძე, რომელიც წარმოადგენს საქართველოს სატრანსპორტო სისტემებს ჟურნალს, რომელიც მრავალი წელია გამოდის და საკმაოდ კომპეტენტურ ანალიზს და ინფორმაციას ფლობს. Მე თქვენი წამყვანი მალხაზ გულაშვილი, ჟურნალისტი და პოლიტოლოგი, დაუძღვები დღეს ამ გადაცემას. ბატონო გოგიტა, მე დიდი მადლობა მინდა გითხრათ იმისთვის, რომ გამონახეთ დრო და მობრძანდით. დღეს ჩვენ საუბარი შეეხება მთელ რიგ საკითხებს, რომელიც სატრანსპორტო სისტემაში არის დაგროვილი. თქვენ მოგეხსენებათ, საქართველო არის სატრანზიტო ქვეყანა. ჩვენს ქვეყანაზე გადის გზები, რომლებიც ევროპას აზიასკენ აერთებენ და სამხრეთს კიდე პირიქით ჩრდილოეთისკენ, რაც უდაოდ დიდი მნიშვნელობის არის ერთი გზაც და მეორე გზაც და საქართველოს როგორც ჰაბის ფუნქციას წესით უნდა ასრულებდეს. რახან ესეთ საკვანძო ადგილას არის და მოკლე გზა არის აზიიდან ევროპამდე, ყველაზე მოკლე გზა. და თქვენი აზრით, რატო ვერ ახერხებს საქართველო ჰაბის ფუნქციის შესრულებას? საქართველოში სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა ყოველთვის განვითარებული იყო დიდგანვე. რა თქმა უნდა, თქვენ ახსენეთ დერეფანი, ცნობილი ტრასეკა, რომელიც აერთიანებდა ევროპას და აზიას, აი ამ პროექტის გარშემო თუ ვისაუბრებთ. დღეს მდგომარეობა, დღევანდელი მდგომარეობა ერთის მხრივ კარგია, მაგრამ მეორეს მხრივ აი ამ თავისუფალმა გახსნილმა გზამ, როგორც წინა ხელისუფლებამ შემოგვთავაზა, ბევრი პრობლემები შემოგვიტანა. კერძოდ ბატონო მოგინდა? თუ ვილაპარაკებთ მაგალითად ავტო გადაზიდვების თვალსაზრისით, დღეს მდგომარეობა ისეთია, რომ საქართველოს ბაზარზე ავტო გადაზიდვების მიმკუთხით თითქმის დავკარგეთ. დავკარგეთ კი არა, ვარ ძირითადად მოქმედებენ უცხოური კომპანიები, კერძოდ ალბათ უფრო თურქული კომპანიები, ბულგარული კომპანიები. ჩვენ ვერ შევძელით გაგვევითარებინა ეს დარგი სხვადასხვა მიზეზების გამო. და რატო თქვენი აზრით, რატო ვერ შევძელით გაგვევითარებინა ეს დარგი? ჯერ თვითონ ავტოგადაზიდვებზე რო ვილაპარაკოთ, ძალიან ფულადი წევადი ბიზნესია, მოიხსენებათ ერთი ჩვეულებრივი, ვთქვათ, ასე ვთქვათ, ტრაილერი, სადღაც 100,000 დოლარამდე ჭირდება თანხის თვალსაზრისით. აქედან გამომდინარე, ესეთი ადვილი არ არის, ვთქვათ, რომ შექმნა ესეთი პარკი, რომელიც მოგცემს იმის საშუალებას, რომ ვთქვათ, ოპერირება გაუწია მთლიანობაში და უცხოელებში ეს ვთქვათ არის, აქვთ და დიდი რაოდენობით აქვთ მანქანები და ბრუნვაში გვიგებენ და ფაშიც ალბათ, რა თქმა უნდა, გვიგებენ. უწევთ კონკურენციას, მაგრამ ნუ ძალიან მეორე მხრივ შეხედოთ, თუ თქვათ, რომ ჩავკეტოთ, ჩვენ ვერც უზრუნველყოფთ, თქვათ, იმ იმპორტს, რომელი იმპორტით საქართველოში არის, ჩვენი ავტოპარკი ვერ უზრუნველყოფს. ანუ რატო აი დავუშვათ, ჩვენ ჩავკეტეთ საზღვარი და უთხარით თურქულ კომპანიებს, რომ თქვენ თუ გინდათ გადაზიდვა, მოგვიცით ჩვენესთვის და ჩვენი მანქანები გადაიტანენ. ესეთი რაღაცა კანონის დარღვევა თუ არ შეიძლება? არა, ვერ გამო, ესე კონკურენცია არ იქნება, იმიტომ რომ თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ახლა, რომ მოიტანონ საზღვარზე და მეორე გადმოიტანონ ჩვენ, ნუ ეს თავისუფალი ბაზრის პრინციპებს უკვე ეწინააღმდეგება. რუსეთში იგივე ხდება მაგალითად. რუსეთში შედის ნოვოროსიისკის პორტში და შემდეგ უკვე რუსული გადამზიდავები ახორციელებენ. ეს როცა მულტიმოდალური გადაზიდვა, თუ თქვათ, გემით შედის ტვირთი კი, მაგრამ ეს როცა კონტეინერი. ხო, კონტეინერი ცეკ სხვა ამბავია, მაგრამ როდესაც უშუალოდ მანქანაშია ტვირთი, იქ მოვიდე საზღვარზე, დაცალოთ, ჯერ არც ერთი იმპორტიორი მაგას არ დათანხდება, იმიტომ რომ ტვირთი ერთხელ დაიტვირთა, დამაგრდა, ყველა ნებისმიერ ტვირთი ფაქიზი არის, შემდეგ ის გადაიტანო, იქ პასუხისგებლობებია და მთელი რიგი პრობლემა. მაშინ ფასისაწევა რომ მოხდეს გადაზიდვებისათვის, თქვენ მოგეხსენებათ ეს უსაფრთხოების თვალსაზრისითაც ძალიან ბევრი შემთხვევა ყოფილა, როდესაც ტრაილერების მოძრაობამ საკმაოდ დიდი ავარიები გამოიწვია და სიკვდილიანობა საქართველოს გზებზე და ცოტა არ იყოს ძალიან დარღვევებით მოძრაობენ ეს მანქანები.
შეიძლება, მაგრამ იცით რა არის საბოლოო ჯამში ავტოგადაზიდვების სხვა ტიპის გადაზიდვებიდან იმით განსხვავდება, რომ კლიენტს უნდა რაც შეიძლება სწრაფად მომოვიდეს ერთი წერტილიდან მეორე წერტილამდე და უსაფრთხო და სწრაფად და ავტომობილი ზუსტად მაგიტომ არის, რომ მაქსიმალურად სწრაფად მიდის, თქვა. როდესაც ლაპარაკია გემი ჩემოტანაზე, იქ უნდა წაიღო პორტში, დატვირთო, მერე მოიტანო აქ პორტში, გადმოტვირთო კიდე მანქანა და აქედან გამომდინარე ავტოგადაზიდვა ამით უფრო კომპაქტურია და უფრო სწრაფად ხდება და შესაბამისად, რა თქმა უნდა, მაგრამ ეხა ესე რომ რაღაც ჩავკეტო და ხელოვნური ბარიერები შევქმნათ, არ ამგონია. აქ უფრო განვითარება უფრო სხვა მიმართულებით უნდა იყოს. აი როგორ თქვენ როგორ ხედავთ, როგორც ექსპერტი ამ სფეროსი, საკმაოდ დიდხანს ჟურნალს გამოსცემთ უკვე და საკმაოდ ინფორმირებული ხართ და ალბათ თქვენი მოსაზრებებიც გაქვთ ამასთან დაკავშირებით. ჩემი აზრით ფაქტიურად ყველა სფეროში ნამოღვაწარე გაქვთ, როგორც სარკინიგზო გადაზიდვებში, ისე მანქანის გადაზიდვებში, გემის გადაზიდვებში, საკონტეინერო გადაზიდვებში და საფოსტო გადაზიდვებში. ფაქტიურად ესე ამწურავი ინფორმაცია არ მეძგულება და მე დღეს საქართველოსი ადამიანი, რომელსაც ესე ყველა მიმართულებით ესეთი ამწურავი ინფორმაცია ქონდეს. პლუს ჟურნალს აკეთებთ, რომელსაც საკმაოდ მაღალ კვალიფიციური სპეციალისტები აკეთებენ. ხო, ნუ დროებით შეჩერებული იყო, მაგრამ რა მოხდა ეს ყველაფერი შეჩერდა სააკაშვილის დროს. ხო, რა გითხრათ, ცოტა რთულია ეგ თემები ახლა. პირველი რიგში ინფრასტრუქტურაა საჭირო და მეორე მხრივ ჩემი აზრით ჩვენი დერეფნების დივერსიფიცირება უნდა მოახდინოთ. თუ წარმოიდგინეთ დღეს რამ ფაქტიურად ერთი გზა გვაქვს, ეს არის თურქეთიდან გამავალი შემოდის და გადის აზერბაიჯანზე. დანარჩენი ყველა მხრიდან ჩაკეტილები ვართ. პორტი მუშაობს, მაგრამ ისიც ვთქვათ უახლოეს რეგიონს უკრაინაში იყო და ხა მოგეხსენებათ უკრაინას მდგომარეობა რა არის და იქაც არ იყო სტაბილური, ანუ ტვირთნაკადი მაინც თურქეთიდან მოდიოდა. აქედან გამომდინარე, იმიტომ არიან ისინი დომინანტები თავიდან ბოლომდე ამ სფეროში. ჩვენი ინფრასტრუქტურა გასანვითარებელია, ხლა ეს ავტობანი გასაკეთებელია ბოლომდე. მე თვითონ საგზაო გადასახადიც ასე ვთქვათ უშუალოდ, როგორც ვთქვათ ვინეტკა ქვიან ავტობანის გადასახადი. ხო, ავტობანი არა გვაქვს, მაგრამ ვთქვათ შემოდის მანქანა და აბსოლუტურად არაფერს არ იხდის. ეგეთი ქვეყანა მე მგონი მეორე საქართველოს. და რატო აი ამას ვერ გებულობ? რატო არის ესე, რომ საქართველოს არ ახთევინებს გამოვალ მანქანას თანხას? სომხეთში ახთევინებენ. მე რამდენი წუთი აზერბაიჯანში ახთევინებენ. თურქეთში ახთევინებენ. ცოტა რატო არ ახთევინებენ? ხო, არ ვიცი, ეს ჩემი მართლა. არა, თქვენ როგორ ფიქრობთ? Ну, არ ვიცი, ალბათ პოლიტიკაა ესეთი. ეს პოლიტიკა ენდოქიტის შემდეგ ცხონებული გონ. ალბათ გადასასინჯია თქვენი აზრით. კი, მე მგონი და ფიქრობენ კიდე ჩემი აზრით, რომ მე ჩემი ინფორმაციით აპირებენ ამის გადაცემას. იმიტომ რა შეიძლება ეს საქმე, როდესაც მანქანა მიდის აზერბაიჯანზე, ეს მანქანა უფრო დიდ დანახარს განიცდის, ვიდრე საქართველოსზე გამოვალი მანქანა. ამიტომ მე მახსოვს პერიოდები, როდესაც იკეტებოდა საზღვრები ან ყინვარწვერში ხდებოდა რაღაც მიწისძვრების მაგვარი და გზები ინგრეოდა, ეს თურქი მძღოლები ძალიან დიდ სტრესს განიცდიდნენ, რომ აზერბაიჯანის გზა უნდა გაევლო. ესეც გასათვალისწინებელია. აზერბაიჯანი თუცა სპეციფიური ქვეყანაა, მაგას აზრი და აქედან გამომდინარე იქ ვერ მოხდება მანქანა, ესე თუ ფული არ გადაიხადა. აი ბატონო გოგიტა, ჩვენ ფაქტიურად ორი გზა გვაქვს ჩაკეტილი, როგორც თქვენ ბზანეთ, ხო, აფხაზეთზე გამოვალი გზა და ცხინვალზე გამოვალი გზა. აი ეს არის სუფთა პოლიტიკური საკითხი, რა თქმა უნდა, მაგრამ თქვენ როგორც აი ტრანსპორტის ექსპერტი და სპეციალისტი, როგორ ფიქრობთ, გააუმჯობესებდა თუ არა ამ გზების გახსნა საქართველოსთან, რომ ამ ტვირთბრუნვა გატარებულიყო აფხაზეთზე და ცხინვალზე და თვითონაც ალბათ პოლიტიკურ საკითხსაც უფრო მეტად შეარბილებდა ამ დაპირისპირების ფონს, რაც არსებობს აფხაზებსა და ქართველ ხალხს შორის და ოსებსა და ქართველ ხალხს შორის. ხო, აი მე ესე ვიტყოდი, მოდი იქიდან დავიწყოთ, რომ დიდი აბრეშუმის გზა თუ გახსოვთ, ეხლა აბრეშუმის და აბრეშუმის გზა, საქართველოს აბრეშუმის გზა არ გადიოდა. ეს ცოტა ისეთი მომენტია, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ჩვენ ორ ზღვას შორის ავართ და იმ დროს მითუმეტეს ზღვის გადალახვა ეგრე ადვილი არ იყო. აბრეშუმის გზა უფრო სამხრეთით გადიოდა, მაგრამ აბრეშუმის გზის ერთი ნაწილი გადიოდა, ესე იგი სამხრეთიდან ჩრდილოეთით. დიახ.
საერთოდ აი ტელეფონების გამითარების თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, როდესაც ტვირთი განიცდის ერთი სატრანსპორტო საშუალებიდან მეორე სატრანსპორტო საშუალებაზე გადატვირთვას, ის უკვე აძვირებს რა. Და მოგეხსენება ტვირთი ესეთი რამეა, რომ აი როგორც მდინარე უხლო ეს წყალიც რომ დაასხათ, ყველაზე მოკლე მანძილს გაივლის, ხო? რა თქმა უნდა, ტვირთი წყალსაც. Აი ზუსტად ესე არის რა. Akena ჩვენ რას უნდა შევუწყოთ ხელი, როდესაც გვაქვს შავი ზღვიდან გვინდა თქვა შუაზიაში ტვირთის გადატანა, ორი ზღვა უნდა გადაიაროს რა, ის რა თქმა უნდა გააძვირებს რა. Akena გამომდინარე ჩვენი ძირითადი მიმართულება, რომელიც ჩვენ უნდა განვითაროთ, ჩემი ზადეს ეს არის სამხრეთ ჩრდილოეთი რა. აი აქ გვაქვს კარგი შანსები. მოგახსენებათ ხა რუსეთი, თურქეთი და ირანს თუ განვიხილავთ, ეს სამი ქვეყანა ერთმანეთთან ძალიან დიდი ტვირთბრუნვა აქვთ. Და აი აქ შეიძლება ჩვენი მოხვედრა ამ სისტო, მაგრამ აქ უკვე დგება მეორე საკითხი, ინფრასტრუქტურა. მე თავ შევიკავებდი თქვა აფხაზეთთან მიმართებაში რკინიგზის გახსნის თვალსაზრისით, ის მაინც პოლიტიკას უკავშირდება, მაგრამ ჩემი აზრით რატო რკინიგზა, რატო მანქანების გადაზიდვა შეიძლება იყოს მარტო რკინიგზა არის. ჩემი აზრით უპრიანი იქნება საქართველოს მიფიქროს ტრანსკავკასიური რკინიგზის მშენებლობა. განახლოს, რომელიც მოგეხსენებათ დაწყებული იყო საბჭოთა კავშირის დროს, შენის გაჩერდა. ეს ძალიან დიდი ბიძგი იქნება. აი ახლა ყარსი ახალქალაქის რკინიგზა მთავრდება და ეს ფაქტურად ორ ქვეყანას შორის რკინიგზა იქნება. ეს არის თურქეთი და აზერბაიჯანი, იმიტომ აფინანსებს აზერბაიჯანის მხარე, რომ მათთვის იქნება ეს მისაღები და მომგებიანი. ფაქტურად ქართულ პორტებს დააყენებს უზარმაზარი დარტყმა. რა თქმა უნდა, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ არსებობდეს აშენდეს ტრანსკავკასიური რკინიგზა რა იქნება. ეს ნიშნავს, რომ თურქეთი და რუსეთს ვაკავშირებთ რკინიგზით ერთმანეთში, ანუ ამ ორი დიდი ქვეყნის ტვირთბრუნვა 80% დარწმუნებული ვარ გაივლის ამ რკინიგზით. იმიტომ რომ რკინიგზა კავკასიონზე რკინიგზის გაჭრა ნიშნავს, რომ ყველა ავტომობილსაც გადაიტან, იმიტომ რომ ახლა მაგალითად ავსტრიაში იქნება თუ პირდაპირ რკინიგზაზე შედის ტრაილერი და გადადის უპრობლემოდ. ანუ ვთქვათ, საავტომობილურ გვირავს ესეთი დიდი მნიშვნელობა, საჭიროება აღარ იქნება. იმიტომ საკმარისი იქნება ეს. ამის გარდა თუ შევხედავთ ხა ენერგომატარებლების თვალსაზრისით, ამ რკინიგზის გახსნის შემდეგ ალტერნატივა გამოუჩნდება აზერბაიჯანულ ენერგომატარებლებს, რომლებიც ფაქტიურად მონოპოლიზირებული აქვს მთელი ქვეყანა რა. ამიტომ ჩემი აზრით ყველაზე უპირველ ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ძალიან მნიშვნელოვან მოსაზრებას აყალიბებ, თუმცა დღევანდელი გეოპოლიტიკური და მსოფლიო პოლიტიკური სიტუაციიდან გამომდინარე ცოტა არარეალურად მიმაჩნია, თუმცა საქართველოს ეკონომიკისათვის შეიძლება ითქვას ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. როგორც დიდ ბიზნეს მიცემს, როგორც აწარმატებულ და აყვავებულ ქვეყანას, იმიტომ რომ გინდა არ გინდა სამხრეთისა და ჩრდილოეთის შეერთება უზარმაზარ დივიდენდებს მოუტან საქართველოს. მე მინდა ასევე საჰაერო ტრანსპორტში ვეხო ბატონო გოგი და თქვენ ახლა მოგეხსენებათ, რომ ძალიან დიდი ბრძოლაა დაწყებული იმისთვის, რომ აერზე ნამ რაღაცნაირად შეინარჩუნოს თავისი პოზიციები. იცით, რომ რუსული კომპანიები აქტიურად დაიწყეს შემოსვლა რუსულმა კომპანიებმა საქართველოს ბაზარზე, რამაც გამოიწვია ფასების ვარდნა და შესაბამისად იმ ხელა მოგებას ვეღარ ნახულობს აერზენა, რამაც მასში გამოიწვია აღშფოთება. პრინციპში აერზენა არის ერთადერთი სტაბილური გადამზიდავი საქართველოს საჰაერო სივრცის და ალბათ პრინციპში მაინც რაღაც პროტექციონისტული პოლიტიკის გატარება მაინც საჭიროა საქართველოს მხრიდან. თუმცა როგორ და რანაირად, ამაზე არავინ არაფერს არ ამბობს. უბრალოდ ამბობენ, რომ ჩვენ პოზიციებს ნუში არყევთ, მაგრამ როგორ ეს არავინ არაბობს, იმიტომ რომ რუსულ კომპანიებს ვერ აუკრძალავ ფრენას, ისევე როგორც ვერც ლუფთანსას აუკრძალავ ფრენას და ვერც Air France და ვერც Turkish Airlines და ვერც Azals და ვერც ჩეხეთის ავიახაზებს და ვერც არაბეთის ავიახაზებს. და აი როგორ უნდა მოხდეს თქვენი აზრით? ალბათ ისევ კონკურენციის პირობებში რაღაც პროტექციონიზმი უნდა გასცეს. ხელისუფლების მხრიდან უნდა მოხდეს ეს. მე არა ვარ მზად ახლა ამისათვის, ვთქვათ, ჩამოყალიბებული რეცეპტები. თქვენი მოსაზრება გვითხარით. რეცეპტი არ არის. რეცეპტები არავის არ გააჩნია, უბრალოდ თქვენი მოსაზრება გვითხარით, რა შეიძლება გაკეთდეს. ვიცი, ვერ გეტყვით. დართულია. დართულია.
თუმცა მეორე მხარე, რაც რუსულმა ავიაკომპანიებმა შეიძლება საქართველოს იკეთება უთანო, ეს არის ტურიზმის განვითარება. Რა თქმა უნდა. IAP-ი გადაზიდვები გამოიწვევს ტურიზმის სექტორის გააქტიურებას. Რა თქმა უნდა. რაც უეჭველად წადგება ისევ საქართველოს ეკონომიკას. აი ტურისტთან მიმართებაში ჩვენ ხა ევროპასთან ასოციაცია, ასოცირების ხელშეკრულება, ანუ მივდივართ იქითკენ, რომ ევროპასთან ინტეგრირება მოხდეს, ხო? მაგრამ გვაუჩნდება, რომ ევროპასთან 2000 კილომეტრამდე მანძილი არის ჩვენსა და ევროპას შორის და ამ ხელ უშველებელი. მე გულისხმობ საავტომობილო. აი როდესაც გორის ხიდი და გვირაბი გაკეთდა, ძალიან შესანიშნავი რაღაც გაკეთდა, ხო? Ანუ ეს ავტობანი მიდის, ეს ძალიან კარგია. ჩემი აზრით, სახელმწიფომ უნდა იფიქროს იმაზე, რომ სამგზავრო ბორანი დააყენოს საქართველოსა და ევროპას შორის. რა ადგილას, სად, რომელ პორტში? ალბათ ბათუმსა და კონსტანცას შორის. ეს უნდა იყოს არა სატვირთო, სატვირთო არის, დადის, ეს წმინდა ბიზნესის მომენტებია და იქნება კიდეც. არამედ სამგზავრო, რომ მე თავისუფლად შემეძლოს მანქანაში დავჯდე და ჩავიდე კონსტანცაში. მარტო ტურიზმის თვალსაზრისით, ესეთი ბორანის არსებობის შემთხვევაში, ესეთი ბორანები არის, ვთქვათ, საბერძნეთსა და იტალიაში, აი ეს ეხლა ტრაგედია რომ და ტრაგედია მოხდა კი სამწუხარო. ესეთი ბორანის არსებობის შემთხვევაში ჩვენ დაახლოებით მარტო დუნაის ქვეყნების ბასეინის ქვეყნების მოსახლეობა დაახლოებით სადღაც 40 მილიონამდე არის. რომლებისთვის უპრობლემოდ მოხდებიან აქ. ანუ მე გულისხმობ და იქ ძირითად ნაწილი ევროპაში ავტობუსის ტურიზმი ძალიან განვითარებული არის. და დღეს ახლა ნებისმიერ ახლა კიდე ბულგარეთში, კიდე უნგრეთში, იქნება თუ ავსტრიაში, ხო? ერთ ავტობუსს ვერ შეკრიბავ, რომ უთხრა, რომ 2000 კილომეტრი გასავლელიო და ასეთ ბორანის არსებობის შემთხვევაში მერწმუნეთ, რომ იქიდან ძალიან ბევრი ხალხი წამოვა. ანუ ისევ და ისევ დივერსიფიცირების თვალსაზრისით, არა, რომ მარტო არ ვიყოთ მიბმული ერთ გზას, არა. ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი რომ ამოქმედდეს, ხო? რუსეთთან რკინიგზა იყოს, ბორანი არსებობდეს. იმიტომ რომ ბორანი უნდა განვიხილოთ როგორც ინფრასტრუქტურული პროექტი, აი ამ ავტობანის გაგრძელება. აი ჩათვალეთ რომ ავტობანი მივა ბათუმამდე, ორ წელიწადში, სამ წელიწადში ხომ მივა და დამთავრდა მერე იქ თურქეთში არის ავტობანი, მაგრამ ბათუმში შედის ბორანზე ავტობუსი და დღენახევარში ხარ ისევ ევროპაში და გამოდის რომ ბათუმიდან მაგალითად ფრანკფურტამდე იქნება სულ რაღაც 2000 კილომეტრი გასავლელი. ძალიან საინტერესო მოსაზრებებს ანვითარებ და მე იმედი მაქვს ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლები ამ ყველაფერს გაითვალისწინებენ. ჩვენი გადაცემა ემსახურება როგორც მოსახლეობის ინფორმირებულობას, ისე რჩევების მიცემას საზოგადოებისთვის და ხელისუფლებისთვის მით უმეტეს, იმიტომ რომ მნიშვნელოვან პროექტებს მიმოიხილავს ბატონი გოგიტა და ახლა მინდა გადავიდე სარკინიგზო გადაზიდვებზე. ქენის აზრით და ის არკინიგზო გადაზიდვები მე როგორც ინფორმაცია მაქვს 80 მილიონიდან 140 მილიონამდე გაიზარდა. რამგან აპირობა ეს ყველაფერი? აი რა რითი გაიზარდა ტვირთბრუნვა? საქართველოს ენერგომატარებლები. ენერგომატარებლები, ავტოპროდუქტები. რა თქმა უნდა. მაგრამ ეხა ფასის დაცემა ალბათ შეამცირებს ამ პროცესს. Ну, გარკვეულწილად რა თქმა უნდა შეამცირებს, მაგრამ იმიტომ რომ ფასის დაცემის შემთხვევაში უკვე ნედლინავთობის ტრანსპორტირება უკვე არარენტაბელური გახდება. პროდუქტის რა თქმა უნდა ისე რენტაბელური იქნება. ამიტომ მოსალოდნელია რომ თქვა ეს არარენტაბელურობის გამო ხანი ცოტა უფრო შეამცირდეს არარენტაბელის ფასის დაცემა, მაგრამ აიც არა. ძირითადი საქართველოს კინიგზაში ძირითადი ტვირთი ეს არის ნავთობპროდუქტი და აქედან გამომდინარე არ ამგონი. მაგრამ აი ამ ყარსი ახალქალაქის რკინიგზის გახსნით რა თქმა უნდა ტვირთბრუნვა ამ მიმართულებით აუცილებლად გაიზრდება და აი ჩემ რასაც მე მომობ თუ ისე დაუმატებთ ამას რომ გავჭირთ ისე ანუ დავიწყებთ და ტრანსკავკასიურ რკინიგზას გავაკეთებთ машин უკვე მართლა სერიოზული დერეფანი ვიქნებით, იმიტომ რომ მე ისე უბრუნდები ამას, იმიტომ რომ არა მარტო ირანით და რუსეთით ზღვა აქვს გასავლელი, ხო?
Ai am simptome. Da, Iran s-a dat Azerbaijan șoric, are erdogarovană situația. Ai am simptome și tu cat. Iran este twifti, somheti zgaulit. Iran este autotransport, somheti zgaulit. U problemă de gadava ruse. Și mi-a spus, mi-a ghidat, mă prodesc, sunt mai mult burkini, zic, gasnas, i ce o lebrui platforme biaris. Este nici neapstrom, este 16 neavi, magistrali guac, autotransport, este tot, cu atât s-a dat. Jinul tana, Baris Ahustana, daște tade, șeva, traileri, vagonze, da, i se cea ori, Johnny Gizeș, tu ane, s-a dat sic neba, e ca zusta, dar uite, e un problem. Anu, ar zamtari așa ușli scăls, ar ic neba, e problema, ar zamtari cuva. Da, ai așa ce-mi tocmai și tu, ți-ar mai uitgine tehla, e sori proiecti rogan, mă horțilu, tu, cat. Condes infrastructură. Ai hotărât era să duzane pe tigi cineva habis să puzoile. Atacma unde? Am și întoarce. Ce în tup irda pe dava găușire borani cu cineva. Stabiluri borani îi cineva Europa stan. Dar ce în tup e cineva în igza Rusetan. Mașinu cu seriozul îi tuit brunua da seriozul îi tuit na cadere. Da, să cartolos funcția de dat gaiz de bam să pliu geopolitica și te economicur. O tămășeb, și de investiție vid gătile vid metizăm, cașnili, să transportul da, să comunicație, sursă zălian did arealul. Ai, tu când te-am uitat înainte, orz vașori, se eftig zăgua, crai, turcet neșeam odi zăgali, să stăm tăr, aket, nu cine zăg, iki tăm xadit chaketili aris, caucasioni aris, ai ha, caix natura, țuri sugel tehiză modrova. S-a stăvul modrova da, etc. Mitumete s-o dres, ruse cinț crizisia, etc. Ucraina este un problemă, am agram, mic mai ești modrova aris. Zamtar și trebuie să etc. Tu ikete bada problemul. Tanga da stăvul eliari urtulesi, uvelte hilia. Ai am kinic de tu asa de sit, ne ești problemă, mă husni liknem. Mergi un etro, i se tu ești nagadit amu, aro, tau gerebe liknem. Ramodenime borani aris, Samson dana orasis kshoris tadis qovel dghiurat. Kho gesmit, svanairat isini ertme, esem teli turket rusetis vaqroba ayem boranit khortsildeba. Valo mogida. Saertot turketidan sheileba twirti tsamovides. Dasatsqobdes shemdeg kartul satsqobshi mankhanit chemovides twirti. Daitirtos matarebelze. Da, țăvides Aziei scen. Da, se vede și Rusetii scen, da, țăvides. Rodesat business sam crostarom adgelevi. Tu lideri n-am. Tu rajde buda e scola peri. Turketi dan ro. Sakartveloze ai tu se vine atesmi. Mar tu leba. Aghamoshtaro Volga Donis. Ase vtkvat. Gadazidoa. Gatsilebi tiapichdeba vidre Sakartvelodan. Turketi dan akur chamovides. Da, matarebli 15 dghe shi ro chavides situaze Ashxabadshi an sadgatsa. Turkmenetshi istvirti. Da ra sheileba, rogor sheileba ro es pasi sheamtsiros, an sakartvelos kinigzaze zhan didi monakveti ar ari da ver sheamtsirebs am khela pas. Da ris gamoa ro ai es ara konkurentul arianea. Rogor sheileba ekhla turketidan Navarasiskshi mitanili da shemdeg Volga Donit gaqvanili, katanili twirti upro iapichdebodes vidre akedan tsamoghebuli twirti. Aseve shemilia gitkhat naftoproduktebzets. Iqo mtsteloba biznesis tsarmomadgelebis khridan rom momxtar iqo turkmenetidan kaspiis kwerdis avlit shemotana da Volga Donis kanalit gaetanat naftoproduktebi da es proekti mushaobs da sakvo tskhvili kompaniebi mushaoben da mtseloba khonda ayam kompanias rom Azerbaijanze gamoevlo da kaspari da Azerbaijanis kinigza sakartvelo gamoevlo da shemdeg Bulevshi an Batumshi Chaesha, Tirtebi, Qazakhur terminalebshi da amanats ar gamoiqvia is pasi, romelsats ase tkva konkurentul ariani shesrelblobebi sheileba khonoda da risi bralia es qolaper es khelonurat xteva rom sakartveloshi shemtsirdes es tvirti ma tu risi bralia ara chven tavshi vtkvit ra serto tvirti veritans gadatvirtvas ra tu es arari, tu atrați logisticuri centri, rude se tuiti, grode, berta, gilda, șende, schoada, schoada, gilda, și unda, țavi, de sanu, tu, mohmare, bel, se erti certilna, mi-o recerti și erti erdugarovane, tuiti, ac mi se tani, tu in tuiti, ma ganica, dar am un deni, mi-a gilda, zgada, tuiti, erti sa transportul sa șorobi, dar mi-o recerti, isu că pasa adziureps. Amitom zusta turkmenet, ci tu at Volga Donis, ceasmuli,
tangerii, uge, autobi, tu autoproducti. Și le bău grzeli gza gaieros, ma gra nimas, aasa da garga da tvirtame. Da și se bămi sati su proia pikne, ma zerti prahti ekne. Amitom aris rom, rodisat gada tvirtva hteba, uge adzulebs. Amito jobia ro tvirtma, tavidan bolonde, efti sahit gaieros. Ai am kinigzis momentchi, tu es kinigze aiarsebs, eseti. Განვითარდება ორივე მიმართულებით. Მაშინ არ დაჭირდება არაფერი. სტამბულში დატვირთული ვაგონი ჩავა პირდაპირ მოსკოვში. უპრობლემოდ. Და სხვანაირად მან უნდა გადატვირთო. Თუ არ გადატვირთა, უნდა მოუარო. Ხო, მაგრამ გადატვირთვის შემთხვევაში იაფი რატო არ ჭდება ამას კითხულობ. იმიტომ რომ აძვირებს გადატვირთვა თვითონ. დასაწყობება გადატვირთვა ერთი სადანაც აი ხა თქვა მოვიტანეთ მანქანებით. Დავცალეთ ეს მანქანები. Შემდეგ საწყობში გვაქვს. Საწყობში საწყობი ეს საწყობი გადატვირთვა ფული ღირს. Და დასაწყობება ფული ღირს. Მე ისევ დატვირთვა. Თუმცა მე მინდა გითხრათ, რომ აი არიან ბიზნეს კომპანიები, რომელსაც გადატვირთვას აწარმოებენ, ფოთში იღებენ ტვირთს. კი. კონტეინერებით. Ამ კონტეინერებს ასაწყობებენ რკინიგზის ვაგონებში და ვაგონებით გადააქვთ აზერბაიჯანში და აზიაში. Და ძალიან მომგებიან ბიზნესაც არის. ბატონო, გეთანხმებით, იმიტომ რომ იმ შემთხვევაში პირველი საკონტეინერო ხაზები კონტეინერებს არატანენ ამიერკავკასიის გარეთ, ანუ თქვათ ეს მათი პრინციპი არის და მეორე ის გადადის მეორე უფრო იაფ საშუალების სატრანსპორტო საშუალებაზე, რკინიგზაზე. Რა თქმა უნდა. Მერე მეზამე ის ორ კონტეინერი შეიძლება ერთ ვაგონში მოათავსო. Ხო გესმით, ახლა ორი კონტეინერი რო წაიღო, თქვათ შუა აზიაში ჯერ არ გაგატანს არც ერთ საკონტეინერო ხაზს. Თუ საკუთარი კონტეინერი გაქვს, რომ მიგაქვს, მე ის უკან უნდა დააბრუნო, ხო? Და როდესაც ვაგონში ხვდება, ის უკვე გაცლებით იაფი არის. Აი ამიტომ აი ახლა სხვათაშორის საქართველოს კინეგზამ ფეხი აუწყო ამ სიტუაციას და საკონტეინერ შორის გადაზიდვები გააკეთა მატარებელი დანიშნა სპეციალი, რომელიც კონტეინერზიდია და საკმაოდ ეფექტურ პროცედურას ახორციელებს და გაზარდა ეტყობა ამის ხარჯიც გაიზარდა. Თუ მოახერხებს ამ შემთხვევაში თუ საკონტეინერო ხაზები დიდი ვთქვათ როგორც MSC-ა მაერსკიდან ასე შემდეგ თუ ისინი მისცემენ თავიანთ კონტეინერებს ახლა საქართველოს რკინიგზაზე ინდემია ეს მსხვილი ორგანიზაცია და მისცემენ იმიტომ რომ მანამდე მე როგორც ვიცი არადლენ ამიერკავკასიის იქით აღარ გადის არ უშვებენ იმიტომ მას უნდა რომ ის თავის ძარიელი კონტეინერი უკან დაიბრუნოს და თუ ამას მისცემენ რა თქმა უნდა მაშინ ეს გაზდის ჩვენ კიდე ერთხელ ხვდებით რომ კიდე ორი კიდე მეორე ზღვა გვაქვს გადასავლელი ანუ ის ვაგონი ერთი სატრანსპორტო საშუალება მეორე სატრანსპორტო საშუალებაზე ხვდება გემზე თქვენი აზრით რატო არ არის ირანი სომხეთისა და სომხეთ საქართველოს ასე ვთქვათ საკომუნიკაციო გზა განვითარებული იქ მეტად ირანში ძალიან დიდი მატარებლები არის ნავთობპროდუქტების გაზის და ასე შემდეგ რომელიც საქართველოს შეიძლება ასე ვთქვათ ალტერნატიულ წყაროდ მიიღოს სომხეთის გავლით. ხო, ვერ გეტყვით, იცი, ახლა ზუსტად მე არ ვიცი რატომ სომხეთი და არ აზერბაიჯანით რა. აზერბაიჯანში იქ თავისი პრობლემები აქვს, იქ რელიეფი. აზერბაიჯანსა და ირანს შორის არ არის თლათ სახარბიელო ურთიერთობა და შესაბამისად რაღაც პროცესები ირანიდან გადმოზიდვისას ფერხდება. აზერბაიჯანის გავლით როცა სომხეთიდან მოდის. სომხეთიდან მოდის, მაგრამ ისეთი ფართო კომუნიკაციური ანუ საშუალებები არ არსებობს, რომ ესე ადვილად. Ну, ალბათ მაგდენი მომხარებელიც არა აქვს, არ ყავს ტვირთს და. Да, იქნება საქართველოს თავრობა მიფიქროთ, რომ ეს ალტერნატიული გზა განვითაროს. ჩემი აზრით დღეს თავრობა არფს არაკეთებს და აქედან გამომდინარე არც არაფერს არ უშლის ხას. ანუ თავისუფალია ბაზარი თავიდან ბოლომდე. ჩვენ გადამზიდავებს ვერ ვიცავთ, თორე ისე ბაზარი პრობლემა არაა. ბაზარი თავისუფალია ნებისმიერ შემთხვევაში და დადის კიდეც ნავთობპროდუქტების სხვაში თუ დააგვირდებით ძველი მანქანები აღარ მიიღებს, ეხლა კი გააუმჯობეს ეს პარკი, მაგრამ დადის და მიდის ახალციხეზე თურქეთში. Ну, მე მინდა ჩვენს მაყურებელს შევახსენო, რომ ჩვენ საუბრობთ სატრანსპორტო ბიზნესზე, ჩვენი სტუმარია ბატონი გოგიტა ქერქაძე, რომელიც საქართველოს სატრანსპორტო სისტემების ჟურნალის გამომცემელი და რედაქტორია მთავარი და მინდა ვთქვა, რომ ძალიან საინტერესო საუბარი არის და შეიძლება ითქვას ერთგვარად ბევრი ნოუ-ჰაუ ითქვა აქ ისეთი, რასაც სხვაგან ვერ გაიგონებ და
მე იმედი მაქვს რომ ამას ყურადღებენ როგორც ხელისუფლების წარმომადგენლები, ისე საზოგადოების ექსპერტები, რომლებსაც პრეტენზია აქვს ამაზე. ბატონო მოგიტა, მე ასევე მინდა შევეხო საფოსტო გადაზიდვებს, რომელიც ერთ-ერთი უმთავრესი არის პრინციპში. Da, თელირიგი პრობლემები იყო ამ სფეროში, საქართველოს ფოსტას ებრძოდა თელირიგი გადამზიდავები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ბოლოს როგორ რამდგომარეობა როგორ დამთავრდა ხდება თუ არა რამე პროგრესი ამ თვალსაზრისით გაიზარდა თუ შემცირი და შემოსავლები საქართველოსში ამ ახალი სისტემის შექმნით თუ პირიქით პრობლემები უფრო მეტია ვიდრე შემოსავალი გაიზარდა ის უდაოა რომ ფოსტა რო ფოსტას დაემსგავსა ეს ფაქტია ხო თვითონ ბრენდინგი განიცადა ხედავთ ქუჩაშიც ყველგან ხვდებით უკვე რომ აც ფოსტა რომელიც არ არსებობდა ესეთი დღეს უკვე ეს კომპანია შეიქმნა ეს ამაში ორი აზრი არ არსებობს ეს რა თქმა უნდა მისასალმებელია იმიტომ რომ ესეთი რაღაცაა რომ უნდა იყოს აუცილებლად სახელმწიფო სახე მოგესწრებათ ხა დოიჩე პოსტი სერი დიდი მონსტრი ორგანიზაცია ხა რა შეეხება იმ პრობლემას რომელიც არსებობს ნუ ხა მე მგონი დარეგულირდა ხა მე ვერ გეტყვი დღეს რა მდგომარეობა ერთი ფაქტია რომ კანონი მზადდება და ეს კანონი რაღაც თლად კარგად არ არის მორგებული სიტუაციას და ამიტომ რაღაც შეფერხებული არის ყოველ შემთხვევაში ხა აი ამ პერიოდში რაღაც გაჩუმებულია სიტუაცია მიწანერებული რაღაც ექსპერტულ დასკვნებს ელოდებიან და აქედან გამომდინარე არა მთელი კომპანიები იყვნენ რომელიც უჩიოდნენ საქართველოს ფოსტას და რაღაც მონოპოლიაში ადანაშაულებდნენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ აქ ეგ საუბარი არის 30 კილომდე ამანათების გადაზიდვაზე ევროპიდან საქართველოში კი მაშინ ეს იყო ადრე იქ რამოდენიმე კომპანიები მუშაობდნენ მე წინა ხელისუფლების პერიოდში ეს ყველაფერი მონოპოლიზირებული გახდა და დღესაც ფაქტიურად ეს სეგმენტი არის და პრინციპში ფოსტა ითხოვს რომ ეს სეგმენტი დარეზერვებული სერვისის სახით უნდა რომ მას ჰქონდეს რომ მან განავითაროს იმიტომ რომ ფოსტას გაუჭირდება ყოველთვის სვანეთში მიიტანო წერილი და ადრესატამდე ყველგან მიიტანო კაპიკებში როგორც ოთნეთ ამ ვერცეთ კომპანია ვერ შეძლებს ახლა შესაბამისად მას უნდა კონდეს რაღაცა რის გამოც იყოს და მათ ეს სეგმენტი აირჩიეს მე ვერ გეტყვით რომ ეს რაღაც დიდი სეგმენტი იყოს ყოველ შემთხვევაში ნუ რა ვიცი ხელისუფლებამ ესე გადაწყვიტა მაგრამ მე მგონი რომ აქ წინააღმდეგობაში მოვლენ იმიტომ რომ ევროკავშირთან ასოცირებით და ესეთი მონოპოლისტური მომენტი რაღაც თანხმებში ერთმანეთთან არ თავსდება და ამიტომ ბოლოს როგორ გადაწყვიტავენ აი ეს ხوار გამოიწვევს დიდი გადამზიდავების როგორც არის ფედერალ ექსპრესი, დიაჩელი, UPS-ი ამათ ასე ვთქვათ შევიწროვებას ბაზარზე არა იმიტომ რომ ყველა ეს ექსპრეს გადამზიდავები არიან და ისინი ძირითადად მათ ვთქვათ ამანათები რაც გულისხმება ისინი მათ თვითფრინავით ოპერირებენ და შესაბამისად აქ პირდაპირ არის გამიჯნული რომ აქ სახმელეთო გადაზიდვაზეა საუბარი. თუმცა ხალხ მაგალითად DHL-ი სახმელეთო გადაზიდვებს ახორციელებს ევროპასთან, მაგრამ აქ ისევ და ისევ საუბარი არის რომ კერძო პირიდან კერძო პირზე 30 კილოგრამამდე აი ამ დეფინიციაში თქვათ მე ვერ ხედავ პრობლემას. თუ მივცემთ ამას ფოსტას თუ განვითარებისთვის აი ხა მაგრამ წინააღმდეგი ბევრი იქნება ამისი მაგრამ ნუ ხა რაღაც ჭირდება ამ ორგანიზაციას რომ ის გაძლიერდეს და ფეხზე დადგეს რა ჩემი აზრით იმიტომ რომ ფოსტა მაინც უნდა იყოს რა თუმცა მონოპოლისტური მომენტები რა თქმა უნდა ბაზარზე და ბიზნეს აი დასავლეთში როგორ არის მაგალითად აი დოიჩე ფოსტა და კერძო გადამზიდავები აი ამ ცირე ტვირთების როგორ არეგულირებენ ერთმანეთთან ურთიერთობა არა ის დოიჩე ფოსტია და მორჩა აი კარფეი არ არის. ხო და ალბათ არის რაღაც ეს კიდე უფრო ლიბერალური ღირებულება. არა ალბათ არის ეხლა, ალბათ არის იქ რაღაც ცირე კომპანიები, მაგრამ ეხლა იქ დოიჩე პოსტი ისეთი მონსტრია, ეხლა წარმოიდგინეთ თვითონ DHL-ის 100% მისია. აჰა. ანუ DHL-ის კომპანიის 100% ფლობს დოიჩე პოსტი. ასე თქვა დღეს რო საქართველოში ოპერირებს DHL-ი, ეს ნიშნავს რომ ანუ დოიჩე პოსტა რა თქმა უნდა. თუმცა ამავდროულად
Deutsche Post, თანამშრომლობს საქართველოს პოსტასთან. Ანუ ამანათების პასუხი. Ანუ პრინციპში ერთი ესე შეხედვით რო შევხედოთ, სწორ გზით წავიდა საქართველოს პოსტა და რაღაცა მოხდა მასში გარდატეხა რა. პრინციპში დაემსგავსა რაღაც რო. Მე ვესალმები რო პოსტა დაემსგავსა პოსტას რა. Და არის სერიოზული კომპანია. Ყალიბდება ყოველ შემთხვევაში მე ხარ შიგნით არ ვიცი, მაგრამ აი გარედან რო შეხედო, აი მინდა მოქალაქემ არა. Მე ვხედავ რო ის მოტორენით, მოტორელით რა, ცი დადის პოსტის ბანკები, პატარა მანქანები და ანუ А, მოთხოვნა არის. Კი. Და მე მგონია საოცრებელია. Და გაიზრდება ალბათ. Და შემდეგ უკვე ეს კომპანია რო რენტაბელური გახდება, მე ალბათ შეიძლება უკვე ეს რაღაც აქციონიზება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი, თქვენ როგორ ფიქრობთ, აი რა ინფრასტრუქტურის დამატება დაჭირდება ქვეყნას იმისთვის, რომ აი სატრანსპორტო მიმართულებები სრულყოფილად იქნას ათვისებული და, ვაიცი, ევროპის ასე ვთქვათ, ევროპასთან ასოცირებასთან დაკავშირებით ევროპის სტანდარტთან მივიდეს და ახლა ну პირველ რიგში რა თქმა უნდა ავტობანი რა. ავტობანი ერთი კიდე. რა შეეხება პორტებს, რა თქმა უნდა, ეხლა დღეს დღევანდელი გადასახედიდან ეხლა 100, როდესაც რაღაც 50 მილიონი ბრუნვაა და 100 მილიონია პორტზე საუბრობ, ცოტა ისეთი სასაცილოდ შეიძლება მოგეჩვენოს, მაგრამ ჩემი მეზის ახალ პორტს ამბობ, დანაკლის პორტზე საუბრობ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, უნდა აუცილებლად მაგაკეთო, იმიტომ რომ მე იმ ადამიანთა კატეგორიას ვეკუთვნი, რომელიც ნებისმიერ სატრანსპორტო ინფრასტრუქტურაზე ვიტყვი, რომ ყოველთვის კარგია. იმიტომ რაც უფრო კარგი იქნება, რაც უფრო დივერსიფიცირებული იქნება, მით უფრო მეტი ტვირთი მოვა რა. და იმიტომ რომ თუმცა ვინ მოამარაგებს აი ამ ანაკლიის სპორტს ტვირთებით, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ საქართველოს ხელისუფლებამ შექმნა ორი, ასე ვთქვათ, სპორტი, ბათუმის სპორტი, რომელიც ყაზახებს მისცეს და აზერბაიჯანის სპორტი, რომელიც ყულებს აქვს. აზიიდან ტვირთი, ძირითადად ნავთობპროდუქტები, ეზადება ყაზახეთი, საქართველოს გავლით და ბათუმზე მიდის. მეორე პორტი არის ყულების სპორტი, რომელსაც აზერბაიჯანი ეზიდება. თურქმენეთს ფაქტიურად არ აქვს იმ ხელა რესურსი, რომ ძალიან დიდი რაოდენობა ზიდოს. ეგ ენერგომატარებლები. ანა კი ბატონო, ენერგომატარებლები. ანაკლიის სპორტი რითი უნდა დასაქმდეს? მით უმეტეს გაითვალისწინოთ, რომ ყარსი ახალქალაქის რკინიგზა რო გაიხსნება, საქართველოსში თურქეთიდან ტვირბრუნვები მნიშვნელოვნად შემცირდება. ისევ და ისევ მივდივართ ტრანსკავკასიურ რკინიგზას. Ну, ამაშია საქმე. იმიტომ რომ ანაკლიის სპორტი, თქვენ სწორი ბრძანდებით, ანაკლიის სპორტი რო განვითარდეს, მას შემდეგი გაგრძელება უნდა ქონდეს. შემდეგი გაგრძელება საით. ისევ ზღვას ეჯახებით, ხო? ისევ მივდივართ კასპიის ზღვასთან. ანუ ისევ გადატვირთვა და ისევ გაძვირება. ტრანსკავკასიური რკინიგზის შემთხვევაში ჩვენ ნოვოროსიისკის დონეზე შეგვიძლია უკვე ვილაპარაკოთ. ანუ ეს იქნება პირდაპირ ნოვოროსიისკის ალტერნატივა მეორე პორტი. ოღონდ თურკინიგზა განვითარდა. ო თირფაზო ტელემაყურებლებო, მე ამით მინდა დავამთავრო ჩვენი გადაცემა, რომელიც ჩემი საზრით საკმაოდ საინტერესო იყო. მთელი რიგი ნოუ-ჰაუები გაჟღერდა, რომელსაც იმედია გაითვალისწინებს საქართველოს ხელისუფლება და საზოგადოება. დიდი მადლობა იმისთვის, რომ გვიყურეთ, გვისმენდით. ჩვენთან სტუმრად იყო ბატონი გოგიტა ქერქაძე, საქართველოს სატრანსპორტო სისტემების ჟურნალის მთავარი რედაქტორი და გამომცემელი, მე პოლიტოლოგი და ჟურნალისტი მალხაზ ყუპაშვილი. მადლობთ, მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.